საინფორმაციო მომსახურებას უჭერავს ნეშნალოვანი ადგილი სამყაროში. თანხმობის წარმოებაში ნოამ ჩომსკი და ედვარდ ჰერმანეს საინტერესო სტატისტიკას და საინტერესო ფაქტებს გიყვება. ციტირებ ციგნიდან: თუ შეوادარებთ, როგორ გააშუქა მედიამ ერთი მხრივ 1984 წელს პოლონერ პოლიციალთა მიერ მოკული მგვდლის იეშ პოპევლუშკოვისტ და მეორე მხრივ შერტებულ შტატების გავლენის სივრტეში დახოცილო ხმლების ამბები, ბევრი სასარგებლო დასკვნა გამოტანის შესაძლებლობა გვექნება. ქვეი მოდელის თანახმად, მტერ სახელმწიფოში მოკლ პოპულოვი ღირსეულ მსხვერპლთან და წარმოჩინდეს. ხოლო დასავლეთ ამერიკაში შერტებულ შტატების პარალელობის ქვეშ ყოფ სახელმწიფოში დახოცილი მრგლები უღირსად. წესით პირველ შემთხვევაში, მასმედია პროპაგანდა უნდა ძალეკოს, ხოლო მეორე ამბავი ხერიანად არც უნდა გაშუქდეს. შესაძაურის ამ წექსში მეური rame წერია რადიო თავისუფლებაზე, რომელიც CIA-ს სააგენტოთაрис წარმომჩენელი შोटा მიიკურს ეს ციგნი როგორ თარგმნეს თან ამერიკის სააჩოს ხარდაჭერით. მისმა თარგმნამ დიდი უგმო ყოფილობა გამოიწვია ჩვენ ლიბერალურ ეგრეთწოდებულ ინტელექტუალებში. მაგრამ ძალიან კარგი, ყოველაც გირჩევთ, გაეცნოთ ამ წიგნს და მიხვდებით თუ როგორ წარმოებს საინფორმაციო ომი. ყველაფერი ის რაც ჩვენთვის უცხო იყო და დაუჯერებელი, უკვე გამოცილია მესამე სამყაროს ქვეყნებში. აი ახლაც კი, ოდესაც საშინაელი რამე ხდება ღაზას სექტორში. ვიცით ალბათ ყომარეთო დახმარებაზე რომ შეეტყოს ხალხი და შემდეგ ცეცხლი გაუხსნეს. ტაგებმა კი გადაوعარეს. ეს როგორ გააშუქა რადიო თავისუფლებამ, იცით? მან დაწერა, რომ ისრაელის ჯარებმა ცეცხლი გაუხსნეს, იმიტომ რომ ბრბომ სამხედროებს საფრთხეს მიუახლოვდა. მას შემდეგ, რაც დრონმა გადაიყო ის ამბები, თუ რა მოხდა, ისრაელსაც კი მოუწია აღიარება და გამოძიების დაწყება. ამ ინფორმაციას ეხლა რადიო თავისუფლებაზე ვეღარ ნახოთ. გენიალურია. მას შემდეგ რაც ისრაელმა აღიარა, რადიო თავისუფლებამ წაშალა ინფორმაცია. არ არის ფაქტი, არ არის დანაშაული. როგორც ეს მედია ხარ, ბოდიში მაინც მოიხადე დეзинფორმაციულ წყაროების გავრცელებაზე. მოკლედ ინფორმაცია ისე იწვლება, ისეა манипулиრებადი, რომ თუ უშუალოდ ამსახველი მასალა არ გაგაჩნია ამ დეзинფორმაციის ძინაავლებ, უბრალოდ შეიძლება პასუხი გასცემას. ერთ დეзинფორმაციას ემატება მეორე, მეორის მესამე, მესამის მეოთხე. ლიბერალური მედიები უელსას და მართალსაც აშუქებენ უკრაინის ომთან დაკავშირებით. აქცენტს აკეთებენ მსხვერპზე, ტრაგედიაზე, შეუდوبიან მოსახლეობაში დაღუპულთა რიცხვზე. ამ დროს კი ზერელეთ ეხებიან ღაზას სექტორში არსებულ კატასტროფას. ესეთი შერჩევითი დემოკრატია ხომ ჩვენ თავზეს გამოცادت. მაშინ როდესაც 300.000+ პატიმარი ხავდა ქვეყანაში, რომელთაგან გამამვართლებელი განაჩენი მიზერულ პროცენტს აღწევდა. ჩვენ ამ დროს დემოკრატიის შჩુકურა ვიყავით. არანაირი ზეწולה სამართლოზე არანაირი ზეწולה ისეთ საკითხებში როგორც სამართლიანობა ადამიანის უფლებები და ასე შემდეგ არ ყოფილა საკმარისი იყო геоპოლიტიკურ და სუვერენიტეტის პოლიტიკა გაგვეტარებინა რომ თურმე ადამიანის უფლებებში და დემოკრატიაში შეიძლება შენეშნები ჰქონია ეს ორმაგი მიდგომა ნორმალურ ადამიანის ტრინშიქმის შეუსაბამობა არ შეიძლება ერთი და იგივე პრინციპი სხვადასხვა ინტერაცი გამოიყურებოდეს ერთ შემთხვევაში ბავშვების უდანაშაულო ადამიანების შიდობიანი მოკალაკების დახოცვა იყოს ტრაგედია და მეორე შემთხვევაში ეს ჩოლებრივი rame იყოს. მორალური საკითხი არ არის ის, რაც მოწონება არ მოწონებაზე დგას. მორალი უნივერსალური საფუძველზე დგას, რაც ნიშნავს იმას, რომ თუკი შენianმა დააშავა ისეთივე რეაქცია უნდა გქონდეს, როგორც სხვა აშავებს. ესეთი უნივერსალური პოზიციები თქო შეიძლება სამართლიანი წესრიგის დამყარება. სხვა შემთხვევაში რაც არ უნდა გააყალო რეალობა, რეალობა თავის სათქმელს მაინც იტყვის.